ძვილფასო მარიამ, როგორ ბრძანდებით, არ მოგიწერიათ რამდენი ხანია. თბილისში აპრილი დაგვიდგა თავდებით და როგორც ქუჩაში სულშიც ძვიმს მარიამ, ელვა ზეცაში ჯექა და ქუხილი. თბილისი წვიმების სურნელით მთვრალია, მე თქვენი დაკარგვის მომაწვა წუხილი. ამიტომ მოგწერეთ ძვირფასო მარიამ, ჩემს თავს საოცრად უცნობი რამ ხდება, გარეთ ძვიმს. ოთახში ტკივილის ქარია, დილით კი თქვენი თმა საწოლზე არ მხვდება, არც თქვენი სიცილი არ მესმის მარიამ. რამდენჯერ სიკვდილი სულ არა ვითხოვე, ეს ალბათ ბავშვური სისუსტის ბრალია. ყოველ ღამ თვითმვლელი ფიქრები მიხმობენ, ყოველ ღამ კვდები და ვცოცხლდები მარიამ. დამღალეს ქალებმა კარბი არ უკვლალოდ, დამღალეს ძალიან, ძალიან, ძალიან. გადაწყდა დღეიდან ვიქნები უქალოდ, გზა დამილოცია ძვირფასო მარიამ. ძვიმს როგორც იმ ღამით ჩუმად რომ გითხარით, ჩურჩულით მიყვარხარ ძვირფასო მარიამ. მერე თქვენ წახვედით დასრულდა სიზმარი, მე ქუჩას გავყევი სველსა და ქარიანს. ძვირფასო მარიამ, თქვენს მანდილს ვინახავ, ნიავს არ ვაგარებ, სულ თავზე ვევლები. ნუ დარდობთ ტკივილი, მე ბევრი მინახავს, ძვიმს როგორც იმ ღამით გეგონათ ცრემლები. მერწმუნეთ არ ვტირი მარიამ, ჩემი ხსნა ქრისტეა და მისი ჯვარია. თორნიკე ნაროზაული. <laughs> და ამდენჯერ სიკვდილის.